მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისია შესაძლოა აღარ შეიქმნას გავრცელებული ინფორმაციით კანონპროექტი მთავრობის სხდომაზე ჩავარდა. Კონკრეტულად რა გახდა კანონპროექტის დაწუნების მიზეზი უცნობია, თუმცა როგორც უფლებადამცველები აცხადებენ, ხელისუფლება პროექტის შესახებ ინფორმაცია სპეციალურად არასაჯაროვებს, რათა იმ ადამიანების გაღიზიანება არ გამოიწვიოს, რომლებიც კომისიის შექმნას უკვე ერთი წელია ელოდებიან. თავად იუსტიციის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ კანონპროექტზე მუშაობა დასრულებულია და ამჟამად მოლაპარაკებები იმაზე მიმდინარეობს, გადაიგზავნება თუ არა ის საკანონმდებლო ორგანოში. მიმდინარეობს კონსულტაციები, რომ გაიგზავნოს პარლამენტში. ჩვენ დავასრულეთ მუშაობა. Როგორც უმრავლესობის წევრი ზვია ძიძიგური აცხადებს, მთავრობის სხდომაზე კანონპროექტთან დაკავშირებით არაერთი კითხვა და შენიშვნა არსებობდა და შესაბამისად პროექტი გადახედვა საჭიროებს. კომისიის შექმნის იდეა კი თავიდანვე წარმოუდგენელი იყო საპარლამენტო უმცირესობისათვის. Როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრი გივი თარგამაძე აცხადებს, კანონპროექტის ჩავარდნა მოსალოდნელი იყო, რადგან სასამართლოს გადაწყვეტილებების რევიზია სისტემის გარეთ შექმნილი კომისიის მიერ არ უნდა ხდებოდეს. რის გამოც არის შეშფოთებული ადამიანები, რომ სამართლიანობის აღდგენას და უშუალოდ ბიზნეს წილების საკითხში, რაღაც სხვადასხვა უფლებების შელახვის საკითხში უარი ხომართ ხელისუფლებამ, გარწმუნებთ, რომ არა. პოლიტიკური გადაწყვეტილება ამაზე არსებობს, უბრალოდ კონკრეტული ის პროექტი, რომელიც იქნა წარდგენილი, იქნა მთავრობაზე, ასე ვთქვათ, განხილული და შენიშვნები და ასე შემდეგ არის თავიდან განსახილველი. თუ ჩვენ დაუშვებთ вот შესაძლებლობას სასამართლოს განწყვეტილებების რევიზია მოხდეს რაღაც სისტემის გარედან შექმნილი კომისიის მიერ, მაშინ ბუნებრივად გაჩნდება ამის შემდეგ კიდე მოთხოვნილება, რომ უკვე ამ კომისიის მიერ თქვა გადახედილი საქმეების ამასაც დააყენებს ვიღაცა ეჭქვეშ, ხო? მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნაზე განსხვავებულ შეფასებებს აკეთებენ უფლებადამცველები და იურისტები. როგორც გელა ნიკოლეიშვილი აცხადებს, იმ შემთხვევაში თუ მთავრობა კომისიის შექმნაზე უარს იტყვის, ეს იმ პატიმრების მოთხოვებას ნიშნავს, რომლებიც ახალი მთავრობის მიერ სამართლიანობის აღდგენას ერთ წელზე მეტია ელოდებიან. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი გია გვილავაკი აცხადებს, რომ კანონპროექტს არაერთი ხარვეზი ჰქონდა და მთავრობის სხდომაზე მისი ჩავარდნა მოსალოდნელი იყო. დღეს ასეთი გადაწყვეტილების მიღება, რომ აღარ იქნას ეს მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისია შექმნილი, არის ამ ხალხის მოტყუება, მათთვის შეიძლება ითქვას პირდაპირ სულში ჩაფურთხება და მათთვის იმის თქმა, რომ კი თქვენ უსამართლოდ გასამართლეთ, მაგრამ ამას უნდა შეეგუოთ. ჩვენ თავის დროზე საუბრობდით ამ კომისიაზე, იქ მიგვაჩნდა, რომ არის ყველაფერი სწორად რეგულირებული, ხარვეზების არსებობის განკვეული ვადა დადგინდა, ჩვენ მიგვაჩნდა, რომ ხარვეზები მანამდეც იყო, ანუ 2004-2005 წლებამდეც ხდებოდა. გარდა ამისა, ყველაზე დიდი შენიშვნა ეს იყო ადმინისტრაციული საქმეების ამორიცხვა ამ სიიდან. მეორე პრობლემა უბრალოდ ამდენი საქმის განხილვა და ამდენი საქმის ადმინისტრირება შეიძლება სერიოზული პრობლემა გამხდარიყო ამ კომისიისთვის და საბოლოო ჯამში მივიღებდით არაეფექტურ კომისიას, რომელიც კიდევ ერთხელ დამატებით პრობლემებს შექმნით. მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის კანონპროექტის ჩავარდნას ექსპერტი კახი კახიშვილი კი იმით ხსნის, რომ ვენეციის კომისიის მიერ გამოგზავნილი რეკომენდაციების გათვალისწინებით კომისიის უფლებამოსილება მნიშვნელოვნად მცირდებოდა. ვენეციის კომისიამ გამოგზავნა ესეთი ტიპის რეკომენდაციები, სადაც ფაქტობრივად გამოდიოდა, რომ ამ კომისიას დიდი უფლებამოსილება არ რჩებოდა, გარდა იმისა, რომ უნდა დაუშვათ მიემართა სასამართლოსთვის, რომ იქნება აი აქ დაადგინოთ ხარვეზი. ამავდროულად იმ რეკომენდაციაში ეწერა, რომ რაღაც ცალკე სასამართლო კორპუსი არ უნდა შექმნილიყო სპეციალურად ამ ხარვეზების დაზუსტების მიზნით. ამავდროულად იყო რეკომენდაცია, რომ ამ კომისიას არ ექნებოდა საშუალება პროკურატურისთვის რაღაც დავალების მიცემის. მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის შესახებ კანონპროექტის ავტორი იუსტიციის სამინისტრო და მასზე მუშაობა უკვე ერთი წელია მიმდინარეობს. კანონპროექტი წინა ხელისუფლების დროს მიღებულ და ძალაში შესულ იმ სასამართლო გადაწყვეტილებების გადახედვას ითვალისწინებს, რომლებიც ხარვეზებსა და კონკრეტულ დარღვევებს შეიცავს. კანონპროექტის თანახმად, იმ შემთხვევაში თუ კომისია დაასკვნის, რომ მართლმსაჯულების ხარვეზ ჰქონდა ადგილი, საქმე სასამართლოს გადაეცემა, რათა მან საქმე ახალი გარემოებების საფუძველზე განიხილოს.